Daitsas tora Azerbaijanuli gazis pasi da rodis daitsqeba gazsatsavis mshenebloba. Sokaris prezidenti Tbilisi. Ofitsialuri shekhodra kantselariashi da molabarakebis detalebi. Shetsleps to ara Sokaris sakartvelosvis gazis defitsiti shevsebas. Abkhazeti Turketis tsinaagmdeg sanktsiebs sheuertda. Rusetis zetsola tu mokavshiris mkhardajera. Da azaraleps to ara Abkhazetis ekonomikas Turketis tsinaagmdeg sanktsiebi. Da shetsleps to ara de facto khelisupleba Turketchi mtskhovreba Abkhazur diasporastan urtiertobis shenarchunebas. Сосо Робакидзе мосамартлис. Робакидзис сакмис бралдебулеби ки прокуратурис цинаагмдег. Сакмиши бралдебулта претензиеби да мтавари прокурорис ганцхадеба. Ратом оухада бодиши Сосо Робакидзем прокуратурас. Дараши аданашаулебс из мосамартле Давид Мгелиашулс. Ცვლილებები განათლების კანონში, მეცნიერის სტატუსი და დამოუკიდებლობა კვლევითი ინსტიტუტების საბჭოებს. Რა კრიტერიუმით განისაზღვრება მეცნიერის სტატუსი და გაზრდის თუ არა საკანონმდებლო ცვლილებები ახალგაზრდებში სამეცნიერო მოღვაწეობის მოტივაციას. Сагамшудобисай 2030-ია გადაცემის მოსმენა FM 98.1-ზე რადიო უცნობის საშუალებითაც შეგიძლიათ მე მაკაცინცაძე ვარ და ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. Сокарис президентის შეხვედრა პრემიერთან და გიორგი კვირიკაშვილის განცხადება აზერბაიჯანის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია შეუძლია თუ არა აზერბაიჯანს საქართველოს დამატებითი მოცულობის ბუნებრივი აირი მოაწოდოს. როგორ უნდა შეავსოს საქართველოს გაზის დეფიციტი სოკარიდან თუ გაზპრომიდან და გაზპრომთან ურთიერთობის შემთხვევაში მოუწევს თუ არა საქართველოს პოლიტიკური საფასურის გადახდა. დისკუსია 2030-ში ჩვენ შეკითხვებს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე გიავორსკი და ახალი პოლიტიკური ცენტრის გირჩის დამფუძნებელი ზურაბ ჯაფარიძე უპასუხებენ. Сокарис президенти Тбилиси да титкмис 3 საათიანი მოლაპარაკება მთავრობის კანცელარიაში საქართველოს და აზერბაიჯანის მიმდინარე წრიდან გასაცავის მშენებლობაზე შეთანხმდნენ. პროექტის შესაძლებელს ხდის, რომ საქართველოს ზამთრის სეზონი გაზმომარაგების დეფიციტის გარეშე გაატაროს. Сокар Ჯორჯიას ხელმძღვანელმა კი არ გამორიცხა, რომ საქართველოსთვის დამატებითი მოცულობის გაზის მიწოდება შახტენიზი ერთის გასადენიდან მოხდეს, მანამდე საქართველოს გაზმომარაგების დეფიციტი შევსება გაზპრომიდან მოუწევს. რაზე შეთანხმდნენ აზერბაიჯანული და ქართული მხარეები? Миша Пейкришвили განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. Миша, მოგესალმებით. Თეატრის გამართული შეხვედრის შემდეგ პრაქტიკულად Сокар Ჯორჯიას პრეზიდენტმა დაადასტურა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ აზერბაიჯანულ მხარეს არ შეუძლია შეავსოს საქართველოსთვის ზამთრის სეზონზე გაზმომარაგების დეფიციტი. მთელი დღის განმავლობაში სწორედ ეს იყო მთავარი და აქტუალური შეკითხვა, რომელზე პასუხის მიღებასაც ვცდილობდით ჩვენ ჟურნალისტები. დახურული შეხვედრის ფორმატში საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აზერბაიჯანელებს კიდევ ერთხელ აღუთქვა თანამშრომლობის სამომავლო თანამშრომლობის აუცილებლობის შესახებ ინფორმაცია და გარდა ამისა გიორგი კვირიკაშვილმა ისაუბრა იმის შესახებაც, რომ ვერავითარი ტექნიკური შეფერხებები ვერ შეუშლის ხელს საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის, ორ მეგობარ და სტრატეგიულ პარტნიორ შორის, ქვეყნებს შორის ურთიერთობას. მთავარი დეტალი თუ როგორ შეიძლება აღმოიფხვრას პრობლემა, რომელიც უკავშირდება გაზმომარაგების დეფიციტს, არის სწორედ ტექნიკური დეტალი, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ კი საქართველოს ამ დროისთვის დღეღამის განმავლობაში ზამთრის სეზონზე 11 მილიონი კუბი მოცულობის გაზი სჭირდება, აქედან 6 მილიონი მოდის მომარაგების თვალსაზრისით აზერბაიჯანზე. დღეს აზერბაიჯანულმა მხარემ განაცხადა, რომ უახლოეს მომავალში ისინი იმუშავებენ იმაზე, რომ 1 მილიონით გაიზარდოს გაზის მიწოდება საქართველოსთვის. გარდა ამისა, დღევანდელი შეხვედრების შემდეგ აღინიშნა ისიც, რომ აუცილებელია საქართველოსში გასაცავის მშენებლობის დაწყება. პროექტი უკვე შეთანხმებულია, შეიძლება ითქვას, დღევანდელი შეხვედრების შემდეგ და აზერბაიჯანულმა მხარემ პროექტში ჩართულობის ინიციატივაც გამოთქვა. ეს კი უკვე სამომავლოდ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ზამთრის სეზონზე აღარ დასჭირდება დამატებითი ალტერნატიული გზების მოძებნა. მანამდე კი კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აზერბაიჯანულ მხარეს აღუთქვა, რომ აზერბაიჯანი ერთ-ერთი მთავარი მომწოდებელი იქნება მომავალშიც საქართველოსთვის გაზის თვალსაზრისით.
აზერბაიჯანის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია მიუხედავად ბოლო პერიოდში არსებული პოლიტიკური სპეკულაციებისა. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სტრატეგიული თანამშრომლობა კომპანია სოკართან უაღრესად მნიშვნელოვანია და ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ მომავალი თანამშრომლობის გაღრმავების საკითხები. აზერბაიჯანი საქართველოს მეგობარი ქვეყანაა და ეს არის ყველაზე მთავარი. ჩვენ გსურს პარტნიორებთან ერთად განვიხილოთ სამომავლო ურთიერთობები და ერთად გადავჭრათ პრობლემები. ფიქრობ, არანაირ ტექნიკურ წინაღობას არ შეუძლია ხელი შეუშალოს ჩვენი თანამშრომლობის განვითარებას. დღევანდელი შეხვედრის დასრულების შემდეგ საქართველოს ენერგეტიკის მინისტრი და ასევე სოკარ ჯორჯიას პრეზიდენტი აღნიშნავდნენ, რომ დღეს შეხვედრაზე არ ყოფილა საუბარი იმ სავარაუდო ტარიფზე, თუ როგორი შეიძლება იყოს და რა შეიძლება ღირდეს აზერბაიჯანული გაზი საქართველოსთვის. დღეს საქართველოში სტუმრად მყოფმა სოკარის პრეზიდენტმა კომენტარის გაკეთება არის ურვა, ის ჟურნალისტებთან არ გამოჩენილა და როგორც აღნიშნეთ, ძირითადად მთავარი განცხადებები და მთავარი შეტყობინებები საზოგადოებისთვის გააკეთა სოკარ ჯორჯიას პრეზიდენტმა. ძლება ითქვას, რომ დღევანდელი შეხვედრის დასრულების შემდეგ მთავარი მოლოდინები მაინც უკავშირდებოდა იმას, თუ როგორ შეიძლება შეივსოს ის დეფიციტი, რომელიც უკავშირდება ზამთრის სეზონზე გაზმომარაგებას საქართველოსთვის. ამ კუთხით საქართველი და აზერბაიჯანული მხარე თანხმდებიან, რომ ისინი საბოლოოდ მიაღწევენ შეთანხმებას და ამ პროცესში ჩაერთვებიან აზერბაიჯანელი ექსპერტებიც და საბოლოოდ დაითვლება როგორც გაზის საფასური, ასევე გაითვლება ის რისკებიც, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს უკვე მომავალში ერთ პარტნიორობას. ტექნიკურად დღეს შეუძლებელია ეს წლების განმავლობაში ასეა და ამ დეფიციტ ჩვენ ვავსებდით გაზპრომის გაზით, ეს წლების განმავლობაში ასე ხდებოდა, ალბათ მომავალშიც ასე მოხდება, თუმცა რეალურად არის იმის შესაძლებლობა ტექნიკურად, რომ ამ პრობლემის მოგვარება მოხდეს. ალბათ გასაკეთებელი იქნება დამატებითი ინვესტიციები, კომპრესორები იქნება გასაკეთებელი, რომ ჩვენ მივიღოთ ამ მილსადენებით დამატებითი მოცულობები და ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ შახტენიზის მეორე ფაზა პროექტი, რომელიც უკვე დაწყებულია მშენებლობა და საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს, ძალიან დიდ მოცულობითი სამუშაოები ჩვენ ტერიტორიაზეც, 2019-ში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა მივიღოთ დამატებითი მოცულობა. ანუ გასპრომთან მოუპარკეები აღარ გაგრძელდება. გასპრომი დრო დაჭირდება. ბიზნესი დაჭირდება ამ პრობლემის. განვიხილეთ ძირითადად გაზმომარაგების ტექნიკური შესაძლებლობები განსაკუთრებით ზამთრის სეზონის პერიოდში, როდესაც მოხმარების დონე გაზრდილია. ვისაუბრეთ ასევე დეფიციტზე და რა გზით და რა საშუალებებით შეიძლება ამ დეფიციტის შევსება. შევთანხმდით, რომ ჩვენი ექსპერტთა ჯგუფი იმუშავებს გაზმომარაგების გაზრდაზე და ამას გავაკეთებთ. შევეცდებით 7 მილიონამდე გავზარდოთ მომარაგება. მეორეს მხრივ ვეძებთ შესაძლებლობებს, როგორ დავაკმაყოფილოთ გაზზე გაზრდილი მოთხოვნა ზამთრის პერიოდში არსებული საშუალებებით. ასეთი შახტენიზის მილსადენია. განვიხილეთ საქართველოს ხელისუფლების გეგმა გასაცავის მშენებლობის შესახებ, რასაც მივესალმებით. არსებობს შეთანხმება, რომ ჩვენ ამ პროექტში მონაწილეობას მივიღებთ. ამ თანამშრომლობის ფორმატი დამატებით განისაზღვრება, მაგრამ არსებობს თანხმობა, რომ ის ერთობლივად განვახორციელოთ. რაც შეეხება ტარიფს, ამ და სხვა საკითხებზე ექსპერტთა ჯგუფი იმუშავებს, გაზპრომთან კი ჩვენ მოლაპარაკებებს არ ვაწარმოებთ. გაზპრომთან სოკარი მოლაპარაკებებს არ აწარმოებს, ასეთია განცხადება, რომელიც ამ წუთებში მოვისმინეთ სოკარ ჯორჯიას პრეზიდენტის მხრიდან. თუმცა თავად აზერბაიჯანული პრესა უკვე ბოლო დღეებში აქტიურად წერს იმის შესახებ, რომ გაფორმდა სპეციალური ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც აზერბაიჯანს დამატებით 2 მილიარდი კუბური მოცულობის გაზი მიეწოდება რუსეთიდან. დღეს ექსპერტთან ნაწილი მიიჩნევდა, რომ აზერბაიჯანს აქვს გარკვეული ტიპის ტექნიკური პრობლემები იგივე გაზის მოპოვებასთან დაკავშირებით. შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ მარაკთან დაკავშირებით ბუნებრივია მას პრობლემები არ გააჩნია. რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, ის განსხვავებულია. საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები გაზპრომთან მიმდინარე მოლაპარაკებებში ხედავენ გარკვეული ტიპის რისკებს, მათ შორის თავად პოლიტიკურ რისკებს, რომ შესაძლოა მომავალში გაზპრომი რუსეთის მხრიდან გამოყენებული იქნას როგორც პოლიტიკური იარაღი. საპარლამენტო უმრავლესობა კი აცხადებს, რომ გაზპრომთან მოლაპარაკებები დღეს და გუშინ არ დაწყებულათ და საქართველოს სწორედ დამატებით მოცულობის გაზ მუდმივად ბოლო წლების განმავლობაში გაზპრომისგან იღებდა. მოლაპარაკებები გაზპრომთან წარმოადგენს არა სახელმწიფო, არამედ ერთი კონკრეტული პირის ინტერესების გატარების მცდელობას. ამავე დროს რეალურად შესაძლოა საფრთხეს უქმნიდეს ჩვენი ქვეყნის ენერგეტიკული დამოუკიდებლობის მომავალ პერსპექტივებს და დღევანდელობას.
გაზპრომთან გაფორმებული ეს ხელშეკრულება შეიძლება გადაიქცეს უმძიმეს საფრთხედ საქართველოს ენერგეტიკული სტაბილურობისათვის და ჩვენი ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოებისათვის. ორი თვის განმავლობაში აშკარად ვხედავთ, რომ სიტუაცია და ვითარება შეიცვალა, იმიტომ რომ შეიცვალა აბსოლუტურად მიმართულება და დღეს საქართველოს მხარე გეგმავს, რომ გაზპრომისგან გაზის დამატებითი რესურსები მიიღოს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და დამანჯერებელი პასუხები გაიცეს, რა შეიცვალა კონკრეტულად. ბუნებრივია, სოკარი, როგორც ჩვენი მეგობარი ქვეყნის სახელმწიფო ორგანიზაცია, მე მგონია, რომ ყველაზე უფრო კონკურენტულარიან ფასს დადებს. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, მათ რის საშუალებას ექნება მოწოდები, საქართველო ამას შეიცეს და რისიც არ იქნება და თუ გახდება დეფიციტი და საჭიროება, ეხა ჩვენ ვერ გამოვურთავთ ვერც მოსახლეობას და ვერც წარმოებას, ხო, გაზს. რუსეთიდან აი ამ გაზსადენით საქართველო დღემდე ყოველთვის იღებდა გაზს. ეს არ არის ახალი გაზი. აქ შეიძლება იყოს ცოტა მეტი გაზი, ცოტა ნაკლები გაზი, მაგრამ რუსეთიდან გაზს ჩვენ ყოველთვის ვიღებდით და არც ერთ ექსპერტს, ჟურნალისტს, წინამთავრობის თუ ხელისუფლების წარმომადგენელს არ უთქვამს, რომ ჩვენ რუსულ გაზი არ უნდა მივიღოთო. 2011 წელს, 2010 წელს, 9 წელს, 8 წელს, 7 წელს რუსული გაზი არ ჩაუკეტავს არავის და არ უთქვამს, რომ ეს იმდენად ბევრი გაზია ჩვენს ენერგო სისტემაში, რომ ის საფრთხეს უქმნის საქართველოს დამოუკიდებლობას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ხვალაც და ზეგაც. ჩვენი ძირითადი მომწოდებელი და ძირითადი პარტნიორი ამ საკითხში იყო და რჩება აზერბაიჯანი. ქართული მხარე კვლავ განაგრძობს მოლაპარაკებებს როგორც აზერბაიჯანულ სოკართან, ასევე რუსულ გაზპრომთან. სწორედ ამ მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ გახდება საზოგადოებისთვის ცნობილი, თუ რა ხერხით შეივსება საბოლოოდ ის დეფიციტი, რომელიც საქართველოს ზამთრის სეზონზე მუდმივად უდგება. მადლობა პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილი საუბრობდა. ვის დააზარალებს თურქეთის წინააღმდეგ დაწესებული აფხაზური სანქციები? აფხაზეთში რუსეთის პრეზიდენტის თანაშემწის ვლადისლავ სურკოვის ვიზიტიდან ორ კვირაში არაღიარებული რესპუბლიკის დე-ფაქტო პრემიერ-მინისტრმა არტურ მიქვაბიამ თურქეთის წინააღმდეგ დროებითი შემზღუდავი ზომების ამოქმედების შესახებ განკარგულებას მოაწერა ხელი. ქართველი ექსპერტები მიიჩნევენ, რომ აფხაზეთის მხრიდან სანქციების დაწესება არა თურქეთს, არამედ თავად აფხაზეთს დააზარალებს. ოკუპირებული აფხაზეთის არაღიარებული მთავრობის გადაწყვეტილება რუსეთის ზეწოლა, თუ მთავარი მოკავშირის მხარდაჭერა? ნახეთ კეთი ჩოხელის რეპორტაჟი. ანტითურქული სანქციების ამოქმედებას დე-ფაქტო აფხაზეთი რუსეთთან მოკავშირეობისა და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმებით ნაკისრვალდებულებებით ხსნის. დე-ფაქტო პრეზიდენტის მტკიცებით გადაწყვეტილება აფხაზეთის ეკონომიკას არ დააზარალებს. სურს დაგარწმუნოთ, რომ არაფერი გააფუჭებს რუსულ-აფხაზური ურთიერთობების ფონს. რუსეთსა და თურქეთს შორის შექმნილი პრობლემა ეს ორი სახელმწიფოს ურთიერთობებია, თუმცა ჩვენც გაგვაჩნია შესაბამისი შეთანხმებები. ჩვენს მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი ჩვენ გარკვეულ ვალდებულებებს გვაკისრებს, თუმცა ეს ჩვენს ეკონომიკას არ დააზარალებს. ის რომ სოხუმი რუსულ სანქციებს შეუერთდებოდა ჯერ კიდევ დეკემბერში გახდა ცნობილი, როდესაც არაღიარებულ რესპუბლიკაში რუსეთის პრეზიდენტის თანაშემწე ვლადისლავ სურკოვი ჩავიდა. აფხაზეთს თურქეთთან ოფიციალური ურთიერთობები არ აქვს. როგორც ცნობილია, თურქეთი აფხაზეთს არაღიარებს. ნაკლებად სავარაუდოა, რომ თურქული კომპანიები შეძლებენ აქ მშენებლობას რუსული ფულით. აფხაზეთის არაღიარებული მთავრობის წევრებს თურქეთის წინააღმდეგ სანქციების შემუშავებისათვის 20 იანვრამდე აქვთ ვადა. აფხაზური სანქციები შეეხება თურქეთთან იმპორტსა და ინვესტიციებს, ასევე თურქული კომპანიებისა და ფიზიკური პირების დე-ფაქტო აფხაზეთში საქმიანობას. ოპოზიცია აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობის გადაწყვეტილებას მხარს უჭერს, თუმცა თურქეთში მცხოვრებ აფხაზურ დიასპორასთან კონტაქტების შენარჩუნების აუცილებლობას უსვამს ხაზს. რა თქმა უნდა, დაუშვებელია თურქული კომპანიების მონაწილეობა რუსული დახმარებით დაფინანსებული ობიექტების მშენებლობაში. ამასთან მიგვაჩნია, რომ აფხაზეთის მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ სანქციების შედეგად არ შეწყდეს თურქეთში ჩვენი დიასპორის კონტაქტები მის ისტორიულ სამშობლოსთან. ქართველი ანალიტიკოსები აცხადებენ, რომ აფხაზური სანქციები არა თურქეთს, არამედ აფხაზეთს დააზარალებს და მის რუსეთზე დამოკიდებულებას გაზრდის. რაც შეეხება პოლიტიკურ ზეწოლას, ბუნებრივია ამგვარი იყო რუსეთის ფედერაციის მხრიდან, თუმცა ეს არამხოლოდ ამ სანქციების გამო იყო, არაიმდენად ამ სანქციების გამო იყო, არამედ უფრო იმიტომ, რომ რუსეთის ფედერაციას სურს შეამციროს თურქეთის მზარდი გავლენა აფხაზეთის ტერიტორიაზე და ამ მთლიანად რეგიონში. პრაქტიკულად რუსეთს აღოლილმა აფხაზებმა დაკარგეს ეგ როგორც ეკონომიკური დამოუკიდებლობის, ესე თქვა, ეფემერული
Berketi ისევე ეს ჰუმანიტარული ურთიერთობის ფორმატი, იმიტომ რომ დანარჩენ სოფლიოში მათთან ურთიერთობა არავის არ უნდა თურქების გარდა. ძალიან ძიმე მდგომარეობა ის ჩაიგდეს თავი, მაგრამ იძულებული გახდნენ რუსებს დაღალულო და რუსებმა ამას შანტაჟით მიაღწიეს. Ანკარა აფხაზეთს არ აღიარებს, თუმცა თურქეთში მცხოვრებ მრავალრიცხოვან აფხაზურ დიასპორას დე ფაქტო რესპუბლიკასთან ეკონომიკური კავშირები აქვს. აფხაზეთსა და თურქეთს შორის სავაჭრო ბრუნვა წელიწადში 34 მილიონ დოლარს აღემატება. Სოსრობაკიძე მოსამართლის წინააღმდეგ ბუტარობაკიძის მამა მოსამართლე დავით მგელიაშვილის აცილებას ითხოვს, ამბობს, რომ მოსამართლე პროცესს 2 წლის განმავლობაში განზრა ხაჭიანურებს და ბრალდებულებს მფარველობს. მოსამართლე სოსრობაკიძისთვის პასუხი არ გაუცია. ბრალდებულებს კი პრეტენზია პროკურატურასთან აქვთ. დეტალები ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. სოსროპაკიძე პროკურორების წინააღმდეგ გაკეთებული ემოციური განცხადების გამო ბოდიშს იხდის. რობაკიძემ პროკურატურას ორი დღის წინ სასამართლო პროცესზე მიყვანილი მოწმე დაუწუნა, რომელიც ურთიერთგამომრიცხავ ჩვენებას იძლეოდა. პროკურატურა ამ შემთხვევაში არაფერ შუაში არ არის და მე ეს ემოციურად მაშინ მეგონა ეგ და ვთქვი, რომ ელემენტარულად არ მინდა რომ საზოგადოება მიფიქროს მეთქი რომ ეს მოწმე არის ცრუ მოწმე, იმიტომ რომ ამ საქმეს არ ჭირდება ცრუ მოწმე მეთქი რა. მე რე გავიგე ეს ავყევი ემოციას და იმ მოწმეს რომელიც იქ იყო კონია პარარიჩი გადატანილი და ამ დროს 2 თუ 3 სტენდი, ამიტომაც ვერ მეტყველებ. სასამართლოში მოწმის გამოძახებაში სოსო რობაკიძე დღეს უკვე მოსამართლეს ადანაშაულებს. ამბობს, რომ პროცესი დავით მგელიაშვილს ბრალდებულების სასარგებლოდ იყავს. 2 წელია განხილვას განზრა აჭიანურებს და ფიქრობს, რომ ბრალდებულებს გაამართლებს, ამ პირობით პატიმრობას მიუსჯის. ამიტომ დაზარალებული მოსამართლის აცილებას ითხოვს. სოსო რობაკიძემ მგელიაშვილს სხვა საქმეებზე გამოტანილი განაჩენების გამოცა კრიტიკებს. დავით მგელიაშვილმა გამამართლებელი განაჩენი ბაჩუ ახალაიას მიმართ გამოიტანა. ლევან ჩაჩუა, ცნობილი იქნეს უდანაშაულოდ. მგელიაშვილმა ასევე გაამართლა ზურაბ ჟვანიას საქმეზე ბრალდებული ექსპერტი ლევან ჩაჩუა. ათეულში იყო ნაციონალების დროს როგორც მოსამართლე, ეხლა ცოტა ხურქი აქვს გამოცული და ცოტა ოცნებასაც უჩლიფავს ენას, მაგრამ შიგნით მაინც მგელი დარშია, ხო თვალის მოტაცებაში როა ის რომ ამ კაცს როგორც კი ხმას ამოიღებ იმ წუთში მიშვებს გარეთ. ბრალდებულების ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ გელიაშვილს ემოციური განცხადებების გამო დარბაზიდან მათი მხარდამჭერებიც არაერთხელ გაუწევებია. როგორც ისინი ამბობენ, მოწმემ დასმულ შეკითხვებზე განაცხადა, რომ ჯანმრთელობის პრობლემები არ ქონდა. ჩემ შვილსაც გუშინ საყვედური მისცა და დარბაზიდან გაათავისუფლა, რომ რაღაც ემოციური წამოძახილი ქონდა. პირდაპირ დაემუქრა პროკურორებს, რომ დაგხსნით სამსახურებიდან ასეთი ყალბი მოწმე რო წარმოადგინეთო. დღეს მიხვდა რომ უკვე ცუდად გამოუვიდა, ასე ვთქვათ, და დღეს თავის მართლების რეჟიმში უკვე ეცა მოსამართლეს. ბრალდებულები კი პროცესის გაჭიანურებაში პროკურატურას ადანაშაულებენ. ამბობენ, რომ FBI-ის დასკვნის მოლოდინში პროკურატურის მოთხოვნით პროცესი 7 თვე არ ინიშნებოდა. აი ეს არის შუამდგომლობები, რომ პროკურატურა, კვილაშვილის დროის პროკურატურა, მათი საგამოძიებო ნაწილი მიმართავდა სასამართლოს, რომ გადადებულიყო სხდომა. არასდროს ჩემს გამო სასამართლო არ გადადებულა. ჩვენს ინტერესებში არ შედის პროცესის გადადება. პროცესის გადადება აწყობს პროკურატურას, ვინაიდან იცის ალბათ, რომ გამამართლებელი განაჩენი უნდა დადგეს. არც სოსროპაკიძე არ არის პროცესის მონაწილე სუბიექტი, მხარეს არ წარმოადგენს და მას არანაირი უფლება არ აქვს პროცესის მიმდინარეობისას გამოხატოს თავის პოზიციები მოსამართლის აცილებასთან თუ პროკურორის აცილებასთან თუ ადვოკატების აცილებასთან დაკავშირებით. ეს მისი სუბიექტური მოსაზრებაა და ამის შესახებ შეუძლია ისაუბროს პრესკონფერენციებზე. რობაკიძის პრესკონფერენციას მთავარი პროკურორიც გამოეხმაურა. ირაკლი შოთაძის განცხადებით დაზარალებული პროკურატურის მუშაობით კმაყოფილია. იგი სრულად არის ინფორმირებული პროკურატურის მიერ გაწეულ მუშაობაზე, კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე და ამ ეტაპზე პირველ ინსტანციაში მიმდინარე პროცესზე და მე არ ვიცი მან რა განცხადება გააკეთა, თუმცა მე მისგან პირადად ვიცი, რომ ის კმაყოფილი არის პროკურატურის მუშაობით. ბუტარობაკიძის საქმეზე ბრალდებული შინაგან საქმეთა სამინისტროს 6 ყოფილი მაღალჩინოსანია. მათ ბრალად სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება ედებათ, რაც 5-დან 8 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.
ცვლილებები უმაღლესი განათლების შესახებ კანონში სამეცნიერო ინსტიტუტები უნივერსიტეტებს გამოეყოფა და იურიდიულ სტატუსს დაიბრუნებენ. კანონში გაჩნდა ახალი დეფინიციაც მეცნიერი სტატუსი. თუმცა ჯერ არ არის დადგენილი ვის და როგორ მიენიჭება ის. ამისთვის განათლების სამინისტრო 27 იანვარს პროფესორებისა და მეცნიერების მონაწილეობით კონფერენციას გამართავს. დღეს კი მინისტრი უმაღლესი სასწავლებლების რექტორებს შეხვდა და ნახეთ დეტალები გენოო სიყმაშვილის და სერგო ბარამიძის რეპორტაჟში, რას გულისხმობს განათლების შესახებ კანონში ასახული ცვლილებები. შემდგომ განვითარება შეფერხებულია იმის გამო, რომ ინსტიტუტი არ არის იურიდიული პირი და ამერიკელებს უჭირთ დიდი ინვესტიციის განხორციელება. არაორგანული ქიმიის ინსტიტუტმა სპეციალური შეკვეთა ამერიკიდან მიიღო. ნიუ-ჯერსიში მდებარე ერთ-ერთმა ორგანიზაციამ ქართულ უნივერსიტეტს მეორადი საბურავების გადამამუშავებელი დანადგარის შექმნა დაუკვეთა. მოდელი შექმნილია. ერთი შეხედვით ეს უცნაური მოწყობილობა მეორად საბურავს პრინტერისა თუ ქსეროქსისთვის საჭირო საბეჭდ ფხვნილად გარდაქმნის. თუმცა პრობლემას ის წარმოადგენს, რომ კომპანია უფრო მასშტაბური კვლევებისთვის ინვესტიციის განხორციელებისგან თავს იკავებს, რადგან ინსტიტუტს დამოუკიდებლობა არ გააჩნია და ის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაქვემდებარების ქვეშ არის. სტატუსი ჭირდება, რომ ინსტიტუტს თვითონ შეეძლოს კონტრაქტების დადება და ცხადია იმ ფინანსების მოძრაობაც ხდებოდეს ინსტიტუტის ბუღალტერიით, უცხოური ინვესტიციების მოძრაობა და არა უნივერსიტეტის, დიდი უნივერსიტეტის ბუღალტერიით. იურიდიული სტატუსი ინსტიტუტებს 2010 წლამდე გააჩნდათ. თუმცა 6 წლის წინ ისინი გაუქმდათ და ავტომატურად უნივერსიტეტებს შეუერთდნენ. შედეგად უმაღლეს განათლებასა და მეცნიერებას შორის კავშირი მოიშალა და მეცნიერებმა პროფესორებისთვის დამხმარე პერსონალის ფუნქცია შეიძინეს. 2015 წლის დეკემბერში კი კანონში ცვლილებები შევიდა, რის შედეგადაც ინსტიტუტებს იურიდიული სტატუსი კვლავ განესაზღვრებათ. ამასთან ჩდება ახალი დეფინიციაც მეცნიერის სტატუსი. იყო აკადემიური პერსონალი უნივერსიტეტში, იყო დამხმარე პერსონალი და იყო ადმინისტრაცია. მეცნიერე პროცესი და არსებობდა თითქოს ამ ცივსეში. ინსტიტუტს გარდა იმისა, რომ განესაზღვრა სტატუსი საკანონმდებლო ცვლილებებით, მათ შორის მიეცა უფლება, რომ მიიღოს მართველობაში, უნივერსიტეტის მართველობაში მონაწილეობა. წარმომადგენლობა უნდა ყავდეს აუცილებლად აკადემიურ საბჭოში, წარმომადგენლობით საბჭოში და ასე შემდეგ. ანუ მეცნიერებს ხმის უფლება აღუდგინეთ. განათლების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებების შედეგად ასევე ჩნდება შესაძლებლობა, რომ უნივერსიტეტის აკადემიურმა და ინსტიტუტის სამეცნიერო საბჭოებმა სამაგისტრო, სადოქტორო და მათ შორის საბაკალავრო პროგრამები ერთად მოამზადონ. სამინისტროში იმედოვნებენ, რომ ამით თეორიული და პრაქტიკული სწავლების შერწყმა მოხდება. ცვლილების დანერგვა, ეს არის ლეგიტიმური სტრუქტურული ერთეულები, რომლის ფარგლებშიც აღსდგება მეცნიერთა სტატუსები, რომლის ფარგლებშიც მოწესრიგდება მათი არჩევნების, სამეცნიერო საბჭოების დაკომპლექტების, ხელმძღვანელების არჩევნის საკითხები, რომლის ფარგლებშიც ასევე დარეგულირდება მეცნიერთა მონაწილეობა უნივერსიტეტის მართველობაში და რეალურად კვლევითი დაწესებულებები და მეცნიერები შეძლებენ ლეგიტიმურად მიიღონ და მომზადონ სტუდენტები. კარგია, რომ კვლევითი მუშაობის ინტეგრაცია უფრო კარგად მოხდება სასწავლო პროცესთან, კარგია, რომ მეცნიერის სტატუსი იქნება კანონში და ფიქრობთ, დასაზუსტებელია კიდევ ბევრი რამ, რის გამოც ახლა შევიკრიბეთ, დავაზუსტებთ და ეს ერთად იქნება საუბარი ვადებზე და მის განხორციელების პირობებზე. ვინ და როდის მიიღებს მეცნიერის სტატუსს და როგორ განისაზღვრება სერტიფიცირება, კრიტერიუმები ჯერ დასადგენია. ამისთვის სამინისტრო 27 იანვარს კონფერენციას მართავს, სადაც მონაწილეობას პროფესორ მასწავლებლები, მეცნიერები და აკადემიკოსები მიიღებენ. სწორედ ამავე შეხვედრაზე უნდა გაირკვეს ის ინსტიტუტებიც, რომლებიც იურიდიულ სტატუსს მიიღებენ. ერთდღიანი პროტესტი და 4 გათავისუფლებული დირექტორი ქუთაისის საბავშვო ბაღების დირექტორთან ნაწილი ქალაქის მერიამ სამსახურიდან დაითხოვა. დაახლოებით 1 თვის წინ პედაგოგებმა ანაზღაურების მატებისა და პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით სასწავლო პროცესი 1 დღით შეაჩერეს. ქუთაისის მერიას უკვე ყოფილი დირექტორებისთვის პასუხის გაცემა სასამართლოში მოუწევს. თემის დეტალები კი ნახეთ მარიამ სეთურიძის, თორნიკე ხურციძის და დავით ლორთქიფანიძის რეპორტაჟში ქუთაისიდან. ზალ ხონელიძე ერთ-ერთია იმ 4 ბაღის დირექტორებს შორის, რომელიც სამსახურიდან ბაღის თანამშრომელთა პროტესტის გამო გაუშვეს. ქუთაისის ნომერ 1, 13, 15 და 17 საბავშვო ბაღების უკვე ყოფილ დირექტორებს სამსახურიდან გათავისუფლების ბრძანება გუშინ ჩაბარდათ. ბრძანებაში წერია, რომ დაწესებულებებში სასწავლო პროცესის ჩაშლისა და პედაგოგთა მოთხოვნების შესახებ დირექტორებმა ბაღა ბაღების გაერთიანების ინფორმირება დროულად არ მოახდინეს.
გათავისუფლებული ბაღის დირექტორი აცხადებს, რომ სასწავლო პროცესის შეჩერებასთან დაკავშირებით ბაღების გაერთიანებას დროულად აცნობა. 10 წუთში, როდესაც გადაწყდა გაფიცვის მოწყობა თანამშრომლების მხრიდან, მე ეს მეცნობა, მე ვაცნობე ეს ინფორმაცია მაკან აცლიშვილის, რომელიც პირველი მოადგილე არის გაერთიანების ხელმძღვანელის. ამიტომ მობილური ოპერატორისგან სასამართლოს ძალით მოხდება ამ ზარის ამოღება და იქ დადასტურდება ყველაფერი. ინფორმირება მოხდა მას შემდეგ, რაც უკვე მთელმა გაერთიანებამ მომხდარი შესახებ ვიცოდით. არ იმოქმედეს, რომ ეს პროცესი შეჩერებული იყო და სწავლა არ ჩაშლილიყო. ამავდროულად არ ჩვენ ვიყავით დროულად ინფორმირებული, რომ მათთან ერთად რაღაც ზომები მიგვეღო, რომ ეს პროცესი არ ჩაშლილიყო. გათავისუფლებული ბაღების დირექტორთა ნაწილს დღეს მედიასთან გამოჩენა არ სურს. ზალხონელიძე კი ამის მიზეზად ადგილობრივი თვითმმართველობის წევრების მხრიდან მუქარას ასახელებს. ნომერი პირველი ბაღის ყოფილი დირექტორი არ გამორიცხავს, რომ უახლოეს პერიოდში სამსახურიდან საბავშვო ბაღების სხვა თანამშრომლებიც გათავისუფლდნენ, რასაც ქუთაისის ვიცემერი კატეგორიულად გამორიცხავს. მუქარა რო გახორციელდეს, რაღაცა მიზანი უნდა ქონდეს, ხო? მუქარას წარმოუდგენელია, რატო უნდა გახორციელებულიყო ეს მუქარა. ჩვენ რაიმე მიზანი მათთან მომავალი თანამშრომლობის არ ქონიათ. სახალხო დამცველს მინდა ვთხოვო და მივმართო, რომ იმ ადამიანების უფლებები დაიცვან, ვინც ბაღებში შიშით არიან მოცული და დატერორებული არიან ბაღაბაღების გაერთიანების და სხვადასხვა ორგანოების მიერ და ქუთაისის მერიის მიერ. გათავისუფლებული დირექტორების საქმეს ახლა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სწავლობს. ორგანიზაციის იურისტი დასაქმებულთა სამსახურიდან დათხოვნის არაკანონიერებაზე საუბრობს. ჩვენ გავიცანით გათავისუფლების ბრძანებას და გათავისუფლების ბრძანებაში მითითებული საფუძველი არის კანონსაწინააღმდეგო, ანუ ესენი არიან უკანონოდ გათავისუფლებულები თანამდებობიდან. შესაბამისად ჩვენ დავეხმარებით მათ ამ საქმის წარმოებაში. სასამართლო დავის გარდა ბაღების გათავისუფლებული დირექტორები ქუთაისის მერის შოთა მურღულიას გადადგომის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებასაც აპირებენ. ლევან კობიაშვილი წინამორბედთა საკადრო პოლიტიკას ცვლის. ფეხბურთის ფედერაციის აღმასკომის ხდომაზე ასაკობრივ ნაკრებებში ახალი მწვრთნელების დანიშნაზე იმსჩელეს. განისაზღვრა მათი ანაზღაურების წესიც. ნაკრების მწვრთნელების ანაზღაურება მათი გუნდების შედეგებზე იქნება დამოკიდებული. აღმასკომის ხდომა ნაციონალური მოძრაობის აქციის ფონზე ჩატარდა. რევას ხუციშვილი დეტალებით. ლევან კობიაშვილს ფეხბურთის ფედერაციის აღმასკომის ხდომის გამართვა აქციის ფონზე მოუხდა. ნაციონალური მოძრაობის წევრები საფეხბურთო სკოლა ოლიმპის სტადიონის დანგრევას აპროტესტებდნენ. ნაციონალური მოძრაობა ფედერაციის პრეზიდენტისგან პოზიციის დაფიქსირებას ითხოვდა, მათ მოწოდებას კობიაშვილმა განცხადებით უპასუხა. კობიაშვილის გადაწყვეტილებით ოლიმპის აღსაზრდელებისთვის ალტერნატიული ფართი გამოიწევნა. ასაკინის ბატონი კობიაშვილი გამოვიდეს და ელემენტალ ხალხს გასცეს პასუხი, მაგრამ იგი მე მგონი თulis რო რახან სტადიონი დაინგრა, ეს მის პირდაპირ ვალდებულება არ არის. ბატონი კობიაშვილი ვალდებულე პოზიცია დააფიქსოს კონკრეტულად ოლიმპთან მიმართებაში. რას ფიქრობს იგი როგორც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი? ჩვენი სახსრებით, ანუ ჩვენი ხარჯით იქ ვიღებთ იჯარის ხარჯებს და ანუ ბავშვებს ექნებათ გარკვეული საათები იქ, რომ მათ ივარჯიშონ. ანუ იქ არის ორი მოედანი, ერთი არის ბუნებრივი საფარიანი მოედანი, ერთია ხელოვნური საფარიანი მოედანი. ფეხბურთის ფედერაციის აღმასკომი ნაკრებებში საკადრო ცვლილებებს განიხილავდა. 17-19 და 21 წლამდე ასაკობრივ ნაკრებს ახალი მწვრთნელები ეყოლებათ. კობიაშვილმა ნაკრებიდან მწვრთნელების გათავისუფლების მიზეზად გუნდების არადამაკმაყოფილებელი გამოსვლა დაასახელა. თუმცა ისიც თქვა, რომ სურს ნაკრების სათავეში წალები ახალგაზრდებმაც მოსინჯონ. ჩვენი დამოკიდებულება არის სხვა, ანუ მიგვაჩნია, რომ ცვლილება საჭიროებს, იქიდან გამომდინარე წლების განმავლობაში სუეთი და იგივე მწვრთნელები ანუ თუ არიან რამოდენიმე, ანუ გვინდა, რომ ახალგაზრდა მწვრთნელებსაც გამოჩნდეს შანსი, მიეცეს და მომავალშიც ბუნებრივია ეს პროცესი ისევ განახდება. 19 წლამდელთა ნაკრებს გიორგი ყიფიანი ხელმძღვანელებს, 17 წლამდელებში კი ვასილ მაისურაძე იმუშავებს. ამდრომდე უცნობია, ვინ დაინიშნება 21 წლამდე ეროვნული ნაკრების მთავარ მწვრთნელად. არსებული ინფორმაციით, ამ თანამდებობაზე თბილისის დინამოს მოქმედი მწვრთნელის გია გეგუჩაძის კანდიდატურა განიხილება. ის ალექსანდრე ჩიბაძეს შეცვლის, თუმცა ამ საკითხზე ფედერაციაში ოფიციალურად კვლავ არ საუბრობენ. მაისურაძე და ყიფიანი კი ამბობენ, რომ მათ ახლო მომავალში საკმაოდ მძიმე შეხვედრების ჩატარება მოუწევთ. მექნება ყოველდღიური და კომუნიკაცია საქართველოს ჩემპიონატის მონაწილე მწვრთნელებთან, გუნდების მწვრთნელებთან
რათა შევარჩიოთ სასრული კანდიდატები. 7 დღეში არის 5 თამაში. ცოტა მეტი ფეხბურთელი მიყავს და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ აი ეს გაცნობიტი ხასიათის თამაშებში აი ეს მთლიანად ეს რესურსი ამოვწუროთ, რასაც ყია აი ამ ახალგაზრდა ფეხბურთელების შეცნობა და შესწავლა. აღმასკომმა ეროვნული და ასაკობრივი ნაკრებების მწვრთნელთათვის სახელფასო სისტემაც განსაზღვრა. წარმატების შემთხვევაში ნაკრებების მწვრთნელები ბონუსებით სახალისდებიან. კობიაშვილის თქმით, 17 და 19 წლამდელთა ნაკრებების ხელმძღვანელებისთვის ეს პირობები მისაღებია, თუმცა დააკმაყოფილებს თუ არა ის ეროვნული ნაკრების მთავარ მწვრთნელს კახაცხადაძეს, ჯერჯერობით უცნობია. ეროვნული ნაკრების მწვრთნელებს წარმატებათ მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატის შესარჩევში მესამე ადგილის დაკავებას ჩაეთვლება. ჩვენ მზადა ვართ მინიმალური შედეგი, როდესაც იქნება მიღწეული კონკრეტულ ნაკრებში, ჩვენ ანუ ჰონორარის სახით, ანუ უფრო მეტი თანხა გავცეთ, ასე რომ ვთქვათ. აღმასკომის ხდომაზე ცნობილი გახდა, რომ ზადაა ფეხბურთის ფედერაციის ახალი სტრუქტურა. პროექტი რამდენიმე დღეში ფეხბურთის ფედერაციის საიტზე აიტვირთება და მისი გაცნობა ყველა მსურველს შეეძლება. პროექტში ფეხბურთის განვითარების გეგმაც იქნება წარმოდგენილი. Ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ დისკუსია 20:30-ში დაგველოდეთ.